გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. პირველი რაც მინდა ვთქვა, იგი 11 დღე გავიდა იმ ძიმე ტრაგიკული დღიდან, რომელიც უმძიმესი იყო ჩვენი ქალაქისთვის, უმძიმესი და თავზარდამსემი იყო ოჯახისთვის, მშობლებისთვის, პირადად ჩემთვის, ტრაგედია, რომელმაც გამანადგურა. მინდა პარალელურად ასევე ხაზი გაუსვა იმას, რაც არ მავიწყდება, რა თქმა უნდა, რომ მე ვარ ადამიანი, ვისაც უდიდესი პასუხისმგებლობა აქვს აღებული დედაქალაქის მოსახლეობის წინაშე. უდიდესი პასუხისმგებლობა აქვს აღებული 100,000-ობით ადამიანის წინაშე. შესაბამისად, დღეს ვიმყოფები აქ და ამაზე ცოტა მოგვიანებით და ვიქნები ყოველთვის იქ, სადაც საჭიროა თბილისის განვითარებისთვის, საჭიროა თბილისის წინსვლისთვის და აღმშენებლობისთვის. რაც შეეხება დღევანდელ საქმეს, მინდა საზოგადოებას მივაწოდო ინფორმაცია აღნიშნულ პროექტთან დაკავშირებით. ეს არის ახალი საავტომობილო ხიდის მშენებლობა, რომელიც ჩვენ დავიწყეთ. ეს არის ბაგებისა და უნივერსიტეტის ქუჩის დამაკავშირებელი საავტომობილო გზა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია და პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ 70-იანი წლების შემდეგ ამ მასშტაბის ინფრასტრუქტურული პროექტი ხიდი მაქხედოლობაში დედაქალაქში არ განხორციელებულა. ამ პროექტის მნიშვნელობაზე ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ, თუნდაც მოძრაობის განპირთვის თვალსაზრისით, თუნდაც მაგალითად წნეთიდან მომავალი ავტომობილები შეიძლება პირდაპირ საბურთალოზე მოხვდნენ ვაკის გავლის გარეშე, და ყველანაირად ხელშეუწყობს ის გადატვირთული მონაკვეთი, რომელიც გვაქვს ბაგები ვაკის მიმართულებით განიტვირთოს. ჩემთან ერთად არის ასევე ჩემი მოადგილე ირაკლი ბენდელიანი, რომელიც კიდევ უფრო დეტალურად გვეტყვის აღნიშნულ პროექტთან დაკავშირებით მიმდინარე სამუშაოებს. მე გაჩვენებთ ახლა მიმდინარეობს ბურჯების ჩამოსხმა, რომ ყველანაირად რაც შეიძლება სწრაფად განმოხორციელოთ შესაბამისი სამუშაოები. ირაკლი, კიდევ ერთხელ როაუხსნათ საზოგადოებას ამ პროექტთან დაკავშირებით და უთხრათ ისიც, თუ რამდენ ზოლიანი იქნება და როგორ იქნება ეს ყველაფერი გაკეთებული. მოგესალმებით. როგორც უკვე აღნიშნეთ, ფაქტიურად მიმდინარეობს ბაგებისა და უნივერსიტეტის ქუჩის დამაკავშირებელი ხიდის მშენებლობა. ბაგების მხარეს გზაგამტარი ფაქტობრივად დასრულებულია, დაახლოებით 10 დღეში იქნება უკვე გამზადებული ასფალტის დასაგებად. რაც შეეხება თვითონ ხევს მიმდინარეობს, ეს წრიული ბაგების მხარეს, ხო, სადაც ბაგების მხარეს გზაგამტარი კონკრეტულად რაც არის, მანდ მიმდინარეობს აქტიურად სამუშაოები. გარდა ამისა, თვითონ ვერეს ხეობაში მიმდინარეობს ბურჯების მშენებლობა, მიმდინარეობს ასევე საყრდენი დამჭერი კედლების მშენებლობა. პროექტის განხორციელების დროს საჭირო გახდა გარკვეული ტიპის საკომუნიკაციო ქსელის შეცვლა, რომელიც პარალელურად მიმდინარეობს. ეს იქნება ერთ-ერთი თავის მოცულობიდან გამომდინარე დიდი ხიდი ჩვენი ქალაქისთვის. 4-ზოლიანი ხიდი იქნება, შესაბამისი ტროტუარებით, შესაბამისი ველოპილიკებით, განათებებით. სამუშაოების ბიუჯეტი ღირებულება შეადგენს დაახლოებით 35 მილიონ ლარს. გარკვეული კორექტირებები მოხდა მიმდინარეობის დროს პროექტში და შესაბამისად, როგორც უკვე აღნიშნეთ, აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს ამ ხიდის მშენებლობა და მომდევნო წლის შემოდგომისთვის უკვე ხიდის სარგებლობა იქნება სრულიად შესაძლებელი. მადლობა, მადლობა ირაკლი. თუ შეიძლება რომ ვაჩვენოთ, თუ როგორი იქნება აღნიშნული პროექტი, როდესაც სამუშაოები დამთავრდება, მნიშვნელოვანია საზოგადოებამ იცოდეს ამ პროექტის შესახებ. ეს არის კონკრეტულად საფეხმავლო ხიდი, სადაც არის პარალელურად ამ ხიდის გვერდით, სადაც აღნიშნული პროექტი იქნება განხორციელებული. როგორც გითხარით, მომდევნო წლის შემოდგომაზე მთლიანად დასრულებული იქნება და შესაძლებელი იქნება უკვე ამ ხიდით სარგებლობა. ესე იგი, როგორც ირაკლიმ თქვა, ეს იქნება ორზოლიანი ხიდი, სადაც გათვალისწინებულია ასევე ველობილიკები, სადაც გათვალისწინებულია საფეხმავლო ტროტუარი და გზაგამყოფი, რომელიც იქნება გაკეთებული. გონია რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ჩვენი ქალაქისთვის, იმიტომ რომ ამ ხიდის პროექტის განხორციელების შემდეგ
რა თქმა უნდა, მოსაწესრიგებელი იქნება უნივერსიტეტის ქუჩა, რომელიც არის უმძიმეს მდგომარეობაში, მოსაწესრიგებელი იქნება ბაგები, რომელიც ძამძიმე მდგომარეობაშია და დღეს ძალიან ჭირს გადაადგილება, გამავლობის თვალსაზრისით პრობლემას წარმოადგენს, ასევე ჩოლოყაშვილის ქუჩა, რომელიც ძალიან დაზიანებულია და ძიმე მდგომარეობაშია, რა თქმა უნდა, ამ პროექტის დასრულების შემდეგ შესაძლებელი იქნება უკვე ყურადღება მივაქციოთ ამ კონკრეტულ ლოკაციებს და მაქსიმალურად მოვაწესრიგოთ. ეს იყო, მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა ამ პროექტთან დაკავშირებით. სხვა სიახლეებს, რა თქმა უნდა, შემოგთავაზებთ მომდევნო დღეების განმავლობაში. გემშვიდობებით ყველა საბადროებით.